ჩემი სახლის მმართველი ამ სახელწოდებით შეხვედრა სამშენებლო კომპანიების, პროფესიული კოლეჯების, ბათუმის მერიის დასაქმების სააგენტოსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის გაიმართა. იმსჯელეს ისეთ საკითხებზე, როგორიცაა საქართველოში ტექნიკური მომსახურების სფეროში ახალი სერვისებისა და ეგრეთ წოდებული ჰაუსმაისტერის პროფესიის დანერგვა, მიზანი საბინაო სექტორში არსებული გამოწვევების განხილვა და შენობა ნაგებობების მოვლასთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრაში პროფესიული განათლების მნიშვნელობის განსაზღვრა იყო პროექტს. განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრი გერმანიის ფედერალური საგარეო უწყების ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. სააგენტოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროექტში მონაწილეობა, ვინაიდან ამ პროექტმა შესაძლებლობა მოგცა რეგიონში უცხოური ევროპული გამოკერძოთ ევროპული გამოცდილების გაზიარებით ახალი პროფესია დაგვენერგა, სამისოთ ახალი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა მომზადდა და მეც ვიტყვი ბიზნესის საჭიროებებზე მორგებული სწავლებით უკვე მომზადებული არის სააგენტოს მხარდაჭერით 42 ადამიანი.